Ho, კიდევ ერთი ხმაურიანი საერთაშორისო სასამართლო, რომელიც ამზაფხულს და მიმდინარე წელს მიიპყრობს საქმიანი საზოგადოების ყურადღებას, უკავშირდება ილონ მასკის კომპანია Twitter-ს და მარკ ზაკერბერგის მიერ ამოქოქილ ახალ სოციალურ პლატფორმას სახელად Threads. Როგორც მოგახსენეთ, ამერიკულმა მეტამ ახალი სოციალური ქსელი Threads-ი ჩაუშვა, რომელიც პლანეტის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სოციალური ქსელი Twitter-ის პირდაპირი კონკურენტია. აპლიკაციების შორის მსგავსება დროებით გვერდზე რომ გადავდოთ, კონკურენციის ფაქტს ადასტურებს ისიც, რომ ამ პლატფორმის გაშვებიდან მალევე მედიაში გავრცელდა Twitter-ის იურისტების მიერ მარკ ზაკერბერგისთვის გაგზავნილი წერილი, რომელშიც Twitter-ი ირწმუნება, რომ Meta მის სავაჭრო საიდუმლოებას და სხვა ინტელექტუალურ საკუთრებას სისტემატურად და უკანონოდ იყენებდა. მოგვიანებით საკითხს Elon Musk-იც გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ კონკურენცია კარგია, მაგრამ იდეის მოპარვა არა. Მაგრამ თავარი მაინც ის გახლავთ, რომ რამდენიმე დღეში ზაკერბერგის ახალმა სოციალურმა ქსელმა 90 მილიონი ადამიანი დაარეგისტრირა მომხმარებლად, რაც ფაქტია, რომ მის მიმზიდველობაზე და Twitter-ისგან გამორჩეულ ალტერნატივებზე მიუთითებს. Არადა პრობლემა პირდაპირ ხელისგულზეა და ეს ჩანს სხვა შორის განცხადებაში, რომელსაც Twitter-ი აუცილებს, რომ Meta-მ დააკონტრაქტა და თავის თანამშრომლებად მიიყვანა Threads-ში ათობით Elon Musk-ის მიერ ცოცხლის პრინციპით გაგდებული პროფესიონალები, რომლებიც სწორედ Threads-ის უპირატესობებზე დაკონცენტრირდნენ და Twitter-ის მტკიცებით და ცოტა ჩვენებურად რომ ვთქვათ, არ შეუნარჩუნეს ნამუსი ყოფილ სამსახურსო, ანუ Twitter-ს და კომერციული საიდუმლოებების გამოყენებით შექმნეს და გააძლიერეს ზაკერბერგის ახალი ქსელიო. განსხვავებით ბაჩიაშვილი ივანიშვილის დაპირისპირებისა, Twitter-ის და Meta-ს დავა საკმაოდ ხანგრძლივი იქნება, რადგან ამერიკული კანონმდებლობის და სასამართლო განხილვების პრეცედენტულობა მიუთითებს, რომ ძალზედ რთულია და ამტკიცო მოცემულობა, რომ კონკურენტი კომპანია, რომელიც ასაქმებს ყოფილ თანამშრომლებს, ვინც ქმნიდნენ მსგავს პროდუქტს, იპარავენ კომერციულ საიდუმლოებებს და ამით არღვევენ კანონს. ეს ძალზედ რთული დასამტკიცებელია. თუმცა ფაქტია, მანამდე უკვე არსებობს ახალი ქსელი Threads, რომელიც მინდა გითხრათ საქართველოსიც იკიდებს ფეხს და ყველაზე, რა ვიცი, შესატყვისი თარგმანი თუ რას ნიშნავს ახალი სოციალური ქსელის სახელი არის ნაკადები. დიახ, Threads ნიშნავს ნაკადებს, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვნად შემოიჭრა ტექნოლოგიებში, რითაც მარკ ზაკერბერგმა კიდევ ერთხელ დაამტკიცა თავისი როგორც გამორჩეული მეწარმის უნარები. სწორ დროს, სწორ ადგილას იყოს და რაც თავარია, სწორ ადამიანებთან და პროფესიონალებთან ერთად. ექსცენტრიკული მილიარდერების დაპირისპირება ახალ ეტაპზე გადავიდა. მიმდინარე კვირას მარკ ზაკერბერგმა მსოფლიოს ახალი სოციალური ქსელი Threads-ი წარუდგინა, რომელიც Elon Musk-ის მფლობელობაში არსებული Twitter-ის პირდაპირი კონკურენტია. Meta-ს მიერ შექმნილი ტექსტუალური სოციალური ქსელი იმდენად ჰგავს Twitter-ს, რომ ინტელექტუალური საკუთრების მითვისების გამო Twitter-ის სასამართლოში საჩივრის შეტანას გეგმავს. თავისი არსი Threads-ი Twitter-ის გაუმჯობესებული ვერსიაა, რადგან ამ სოციალურ ქსელს პირდაპირ აქვს წვდომა Instagram-ისა და Facebook-ის მომხმარებლების პირად მონაცემებთან. თითქმის 3 მილიარდიანი მონაცემთა ბაზა კი Meta-ს მთავარი კოზირია, რომლითაც ის უკვე 10 წლეულია ბაზარზე აბსოლუტურ დომინაციას ინარჩუნებს. ამჯერად მარკ ზაკერბერგი გეგმავს, რომ სოციალური ქსელების ბაზრიდან Twitter-ი სრულად გააძევოს, რომელიც წლების განმავლობაში ამერიკის შეერთებულ შტატებში ყველაზე მოთხოვნადი სოციალური ქსელი იყო და რომლითაც პოლიტიკოსები და ცნობილი ადამიანები აქტიურად სარგებლობდნენ. წლების განმავლობაში ზაკერბერგი ამ მიზნის მიღწევას უშედეგოდ ცდილობდა. არც Facebook-ი და არც Instagram-ი პოლიტიკოსებისათვის საინტერესო არ იყო. პრეზიდენტ დონალდ ტრამპის პერიოდში კი Twitter-ი პოპულარობის საერთოდ ახალ მწვერვალზე ავიდა, საიდანაც მისი ჩამოგდება თითქმის წარმოუდგენელი ჩანდა. თუმცა მარადიული არაფერია და გამონაკლისი არც Twitter-ი ყოფილა. კომპანიიდან მისი დამფუძნებლის, ჯეკ დორსის წასვლის შემდეგ Twitter-ში ვითარება დამძიმდა. კომპანიის აქციონერებში Elon Musk-ის გამოჩენის შემდეგ კი მდგომარეობა უფრო მეტად გაუარესდა. მას შემდეგ, რაც მილიარდერმა მეწარმემ Twitter-ი $44 მილიარდად იყიდა, კომპანიის მენეჯმენტში რადიკალური ცვლილებები დაიწყო. თანამშრომლების 70% სამსახურიდან განთავისუფლებული იქნა. Twitter-ის წესდება კი საერთოდ შეიცვალა. სოციალური ქსელის ძირითადი ალგორითმი კი იმდენად შეიცვალა, რომ დამკვეთებისა და კლიენტების 40%-მა Twitter-ზე რეკლამების განთავსება უბრალოდ შეწყვიტა. ამან კი ტექნოლოგიური კომპანიის შემოსავლები დრამატულად შეამცირა. თავისი არსებობის ისტორიაში Twitter-ი არასოდეს ყოფილა ისეთი სუსტი და მოწყვლადი, როგორიც ის 2023 წელს იყო.
Am შესაძლებლობას კი სისხლმოწყურებული Ცუკერბერგი ხელიდან ნამდვილად ვერ გაუშვებდა. Განსაკუთრებით კი იმ ყველაფრის ფონზე, რომ მეტას თავად სერიოზული ფინანსური პრობლემები აქვს. Ინვესტორებს კი ახალი და იმედის მომცემი პროდუქტები სჭირდებათ, რადგან მეტავერსი ვერ აღმოჩნდა ის ბიზნესი, რომლითაც კომპანია მეტა მილიარდების გენერირებას შეძლებდა. Facebook-tan da Instagram-tan shedarebit resi gatslebit upro martivi socialuri kselia, sadats am etapze piradi shetqobinebis gagzamnis funktsionalits ki ar arsebobs. Miukhedavad am simartivisa, socialuri kseli arnakhuli tempit izrdeba. Kselshi gashvebidan erdgeshi tretsma 60 milioni mokhvareblis migeba shezlo. Kweris bolomde ki is katsoprobis istoriashi qvelaze strafat mzardi platforma gaxdeba, რომელიც 9 მილიარდი მოხმარებლის დარეგისტრირებას ჯერ არნახულ დროში შეძლებს. Შედარებისთვის Twitter-ის აქტიური მოხმარებლების რაოდენობა 350 მილიონს შეადგენს. Თუმცა მათი რიცხვი ფაქტობრივად არ იზრდება. Ანუ სოციალური ქსელი ერთგვარ სტაგნაციას განიცდის, რაც აჩენს იმის ვარაუდის საშუალებას, რომ პოპულარობი Threads-ი Twitter-ს სულ რაღაც ერთ თვეში გადაუსწრებს. Მართალია, Elon Musk-ი პლანეტის უმდიდრესი მეწარმეა და მისი ქონება 258 მილიარდ დოლარს შეადგენს, თუმცა Twitter-ის წარუმატებლობა მისთვის მაინც სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს, რადგან ამ სოციალურ ქსელში 54 მილიარდია გადახდილი, აქედან 30 მილიარდი დოლარი კი სასესხო ვალდებულებაა. Twitter-ის დაღმასვლისა და Threads-ის წარმატების ფონზე იზრდება მისი მშობელი კომპანიის Meta-ს კაპიტალიზაცია, რომელიც ამჟამად საფონდო ბირჟაზე 750 მილიარდ დოლარს შეადგენს. Კომპანიის დამფუძნებლის, მარკ ცუკერბერგის ქონებას კი Forbes-ი 104 მილიარდ დოლარად აფასებს და ის უმდიდრესი მეწარმეების გლობალურ რეიტინგში მერვე ადგილს იკავებს. Სოციალური ქსელებით დაპირისპირების გარდა, მილიარდერი ბიზნესმენები ერთმანეთთან ხელჩართული ბრძოლისთვისაც ემზადებიან. Musk-სა და Zuckerberg-ს შორის საბრძოლო რინგზე შეხვედრა წესით 2024 წელს უნდა გაიმართოს. Რომელი მხარე შეძლებს ამ ბრძოლაში გამარჯვებას და საერთოდაც გაიმართება თუ არა ეს აბსურდული ბრძოლა, ეს ამ ეტაპზე უცნობია. თუმცა ფაქტია, რომ სოციალურ ქსელებში Zuckerberg-ი ისევ დაუმარცხებელია და მისი მეტოქე ნოკაუტისთვისაა განწერული.